წავიდა. მაგარი анեկდოტსკაია народная песня ანჟელიკა ვარუმ. ხო და აი ეგრე იყო, ბიჭო, სერიოზული ამბავი აი ეგ ის ბოზიშვილი იყო. ვიღაცამ ვიღაცას უთხრა, მე კი გადმოვცეს და ამ დროს მაგ კაცს ვეძებ იმის შემდეგ. ბიჭო, აი კაცი წარმოიდგინე, ავიდა ბიჭო სახლში. ცოლმა უთხრა, აი ბავშვს მიხედეო რაღაც პატარა ორი თვის ბავშვს, ხო იცი? რაღაც ეს და ის კიდე და ცოლი კი წავიდა საყიდლად, რა ვიცი მე. ალბათ მენსტრუაცია რაღაცა ეგეთი პონტი მოუვიდა რაღაცა, საყიდლად წავიდა, ან კარტოფილი უნდა ეყიდა პროსტო რა სიტყვაზე ვთქვა და წარმოიდგინე რა გააკეთა კაცმა ამ ნაბიჭვარმა აზი ხარო. ცოლი ადის სახლში და რას უყურებს, ბიჭო? დიდი ყლე აქვს ამოვარდნილი. და ბავშვი თამაშობს იმ ყლეს და ხო და რა საშვრებიო? რა საშვრებიო შენ დედაც მოტყან შენი მათ ჩანგალ ხო არ მივცემდი რომ თვალი გავეეთხრილებინაო.